ქვეყანაში სიღარიბე და უმუშევრობა ისტორიულ მინიმუმზეა. მსგავსი შინაარსის განცხადებები ხელისუფლებაში ხშირად კეთდება, თუმცა ერთია რას ვისმენთ და მეორე რას ვხედავთ. ჩვენი დღევანდელი სიუჟეტის გმირი კარგად აღწერს იმ რეალობას, რომელშიც მას ოჯახთან ერთად არსებობისთვის უწევს ბრძოლა. ცეცხლაძეების წინაშემდგარი გამოწვევები კიდევ ათასობით ადამიანის სატკივარია. ერთი კონკრეტული ოჯახის სათქმელი და ხელისუფლების პასუხები თამარ კეკნაძის რეპორტაჟში. Ჩვენი სიუჟეტის გმირს ჩაქვში საფალშუამთა ცენტრში შემთხვევით შევხვდით. პრობლემებით დამძიმებულმა 64 წლის კაცმა გასაჭირი გაგვიზიარა. Ბევრი არ გვიფიქრია, გზას გადავუხვიეთ და ომერ ცეცხლაძეს შინ გავყევით. Რთული ცხოვრება აქვს, ბევრი რამ აკლია და არსებობისთვის იბრძვის, თუმცა მისი მთავარი გასაჭირი დღეს ავარიული საცხოვრებელია. Გადაჭარბებული არ იქნება თუ ვიტყვით, რომ თავზე აწვიმს. Სახურავის სიძველისგან ისეა დაზიანებული, უამინდობისას ყველგან წყალი ჩასდის. Შეკეთებას დიდი ხანია აღარ ექვემდებარება. Მუშაობს, მაგრამ ხელფასი იმდენად მწირი აქვს, ვერასოდეს შეძლო მის გამოსაცვლელად თანხა დაეგროვებინა. 50 წელია დახურულია შიფერით. Და დადრულ და დამპალია, ხის ბალკების დამპალია და ძლიერი წვიმის დროს უარება ოთახებში. Gips kardonis da bıçebuliya. 350 lari xelpasi mak. Mushao plazashi. Ara nari me pirada da amgomni zashi da shukis pul vigti barto. 350 lari auna gaget. 1500 lari ki gaget amandarin mamar. Ar qopnis. Chama khoginda ojakhshi. Როგორია ოჯახის ეკონომიკური მდგომარეობა, კადრები კარგად დაგარწმუნებთ. Ამ სიდუხჭირეში კი თანდათან იმასაც კარგავს, რაც გააჩნია, რადგან წვიმის წყალი ყველაფერს ანადგურებს. გონია რა ჭურჭელი მაქ აბზიდე სახურავზე რომ წყალი შევაკაო. ისე ჩამოდის წყალი. ჩემ ოთახში ჩამოდის, აქეთ მისაღებში. ჩემ მაშინმა ცოტა იმუშავა რაც რა იქნა, გაფუჭებული მქონდა ჭერი. Gips kardonu yakra, sıfır remonti gavaçere, taraprit ara, çamodis da çamodis çıkalı. Nakhe var ya, ben cititkimiz kadar uqarı. Verşe vam çinerime çamodi oda sakhıravis çıkalı. Xoda, nakhe rame tam pala, ukve. Vela peri, şkapşi, tani samosi, geni da sole buli, kapuçe buli, da obili. Ar, ravi cimi, zalyan gavuz hazlet, kumari o başı kvitev çıxovreba. Ამ თავრობას ვერაფერი ვერ ვუშველით, არ იქნა. არ მოგცა დახმარება არანაირად. წელს ვიფიქრე მანდარინს გავყიდი მეთქი, რაღაცა ესე იგი იქნა, რომ ჯერ ფასი ქონდა, მერე აღარ ქონდა უკვე ფასი და რა გიკეთა მანდარინამ 1400 ლარი თუ 1500 ლარი. Იმით ამ ხელა ზამთარში ჭამო თუ იგი იქნა. სახურავი გადავხურო. Დახმარებას წლებია ითხოვენ, წერილებს აჭარის მთავრობასაც წერენ და ქობულეთის მერიასაც, თუმცა როგორც ამბობენ, არავინ რეაგირებს. Უпростоრად, როგორც ცეცხლაძეები ყვებიან, გასული საარჩევნო წლები დაპირებებით გაიყვანეს, ბოლოს კი უარით გაისტუმრეს. Მე მიმართე 2019 წელს დავწერე განაცხადი ქობულეთის გამგეობაში აჭარის თავრობაშიც. Არანარი დახმარება ჯერჯერობით არ არის. Პირველში მომივიდა დაპირებები. Bolo ya tabii, Romi vedi kabul etti. Mavi kitre, mitren roysa olarak ya. Maare kim de bari bu tensime takmare bu. Radom. Magi undayı koso, stiki dadarale buluyan, kari tadiyane bitoda ragat sa sitreyaz. Ram bencil da bıçeret, kan tıkade ba, kupir de biyan, mara mara per. Da pire ba, da pire ba tırçe ba. Modiyan ezoşi katso, ხმას ვისაძლევ, ერთი უთხარი ლეიბორისტებს ვაძლევ ხმას მეთქინი გენი კვირდებიან მეთქი და არაო ჩვენო იმას ვიზამთო ყველაფერსო გავაკეთებთო არჩევნების შემდეგ ერთი ორი თვის შემდეგო მიიღებთ სახურავს იმასო მაგრამ მას მე გევიდა 3 წელი 4 წელი და არაფერი არაა კიდე მე უთხარია მოხვალთ კიდე ჩემთან მეორე არჩევნებზე მეთქი და მოსულია დრო დიუნახა ვინ მოვა ჩემთან არჩევნებზე ხმა მოგვეციო რა გამოსავალი შეიძლება შესთავაზოს სოფლის მაჟორიტარმა ოჯახს, ან რას სთავაზობს მხარდაჭერისთვის ქართული ოცნება ცეცხლაძეებს. Საკრებულოს წევრებს სათქმელი არ აღმოაჩნდათ. Მათ მერიისკენ მიგვითითეს, თუმცა ქობულეთის მერიაში ჩვენთვისაც იგივე პასუხი აქვთ. Შესაბამისი პროგრამა დახმარებისთვის ამ ეტაპზე არ გააჩნიათ.
Ասակովանի ծոլքմարի քրոնիկ ուլիպ ացիենտ էբի արյան, ամբովենրոմ ծիրի շեմոսավլիտ սաճիրոց ամլեպս պրիորիտետիս մի խետույթ գիտուլով են, ռատգան սխագորատ պուրստա շակարս վերմոյի մարագեպ են։ Ուզրունելից խորեպը արձ մատ շույլեպ սակութ, ծտիլով են, թումցա գամուսավալց վերբովլով են, արձ սամսախուրիադ արձ խիրսե ուլի անազղավորեպա, իսև դախմարեպա սիտխով են, ոմեր ծեցխլած է ճիշկ արդան լոցույթ գացիլեպս, մոմզադեպուլ սիուժեց պատիվիս ծեմաշի գութվլիստա իմ է դովնեպսրոմ, խվելապերի ամա ու դարճայիվլիս։